მოგესალმებით, როგორ ხართ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ბატონთებოთ, გამარჯობათ. ნილცა, როგორ ხარ? ტრამული, პოსტტრამული ისა რაც არის. ხდება ცხოვრებაში ისეთი რაღაცები, რასაც ჯამრთელი ორგანიზმიც კი ვერ უძლებს. ამაში უნდა ჩაერიონ ფსიქოთერაპევტები, ნევროპათოლოგები. 22 წელია მე საავადმყოფო არ ვიცი. სამაგეროდ არსებობს რეაბილიტაციის ცენტრი. რეაბილიტაციის ცენტრი და დამდივარ აქ უკვე კაი ხანია. მე საბუთი ვარ, მე ოფიციალურად საბუთი ვარ. ზოგ საბუთი არ აქვს და მსგავს უარეს მდგომარეობაში თვითონ ავხედავ უბრალოდ, იმიტომ რომ გამოცდილება მაქვს, ბევრი მინახია. სტიგმა ეს ოჯახიდან ჯერ შინაური გიზამს ყველაფერს. გარეთა ვიზუალურად მე არ მეტყობა, ჯიბეში არავინ მიყურებს რას ვშობ და რას არა. ერთადერთი ყველაზე ინტიმური ის არის ოჯახი. მე ვარავად, ეს იციან. და მე უნდა მიმკურნალონ. ისა ზედაპირულები არიან. მე ჩემ ოჯახის წევრებს არ ვაბრუნებ, იმიტომ რომ მეძე ვერ ქაჩავენ. მე არ მაქვს იმათ მიმართ სტიგმა. საქართველოში ფსიქიურ აშლობათა გავრცელება ზუსტად არ ვიცით, იმიტომ რომ ეპიდემიოლოგიური კვლევა არ ჩატარებულა. ჩვენ ვიცით მხოლოდ რამდენი ადამიანი არის ოფიციალურ აღრიცხვაზე. ოფიციალურ აღრიცხვაზე ადამიანთა რაოდენობა 65000-დან მერყეობს 90000-ამდე. მაგრამ ეს არის იმ ადამიანების რიცხვი, რომელმაც ოფიციალურად მიმართეს ფსიქიატრიულ დაწესებულებებს და აღრიცხვაზე დადგნენ. და ასევე პრობლემა ის რომ არ უნდა გამჟღავნება ოჯახი მალავს ზოგჯერ ამ პრობლემების არსებობის შესახებ. ეს არის სტიგმასთან დაკავშირებული. გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ფსიქიკურ ჯანმრთელობის სერვისებზე არ არის სათანადო, არის რეგიონები, სადაც არ აქვს ჩვენ სერვისები. ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებისთვის ერთადერთი ცენტრია ეს თბილისში. ამ დღის ცენტრის მთავარი ფუნქციაა, რომ ხელი შეუწყოს ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების ინტეგრაცია საზოგადოებაში. ტარდება სხვადასხვა თერაპიები, საშუალოდ დადის 30-35 ადამიანი დღეში. და დაფინანსება არის ერთ ადამიანზე 13 ლარი. ადრე უფრო ნაკლები იყო, გაიზარდა, მაგრამ ესეც არ არის საკმარისი. ის ადამიანები, რომლებმაც გაიარეს რეაბილიტაციის კურსი, მათ უფრო ადვილად შეძლებენ გარკვეული პროფესიის დაუფლებას და შემდგომ დასაქმებას. მუსიკა თერაპია არის ის თერაპია, როცა მუსიკა ხდება ინსტრუმენტი ამ ადამიანებისთვის, რაც შეიძლება მეტი პოზიტივი მიიღონ, იფიქრონ, იოცნებონ პოზიტიურად. რითმები ძალიან კარგად გვეხმარება იმ სტრესების მოხსნაში, რაც ჩვენ გვაწუხებს და ხშირად როცა ვიწყებთ დაწყების დროს, განწყობა არის რადიკალურად სხვანაირი და უკვე დასრულების დროს ადამიანები ფაქტიურად ისეთი დადებითად პოზიტიურები არიან, ისეთი მოძრავები ხდებიან, მეუბნებიან რომ კიდე გავაგრძელოს. შეზღუდული შეზღუდვის მქონე ადამიანებს და მათ შორის ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებს შეუძლიათ მუშაობა. ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების დასაქმებაც არის გართულებული, მაგრამ ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების დასაქმება ის პრობლემა გამოწვეულია უფრო მეტად სტიგმის გამო. იმიტომ რომ დამსაქმებლებმა და ზოგადად საზოგადოებამ არ იცის კარგად ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანების შესახებ, არა აქვს საკმარისი ინფორმაცია, ამიტომ მათ აქვთ გარკვეული შიში და უფრთხიან ასეთი ადამიანების დასაქმებას.
წელიწადია დავდივა. ადრე მე ბავშვობ სამზადებდი მუსიკალური მასწავლებელი ტექნიკუმი და მეზობლები მოდიოდნენ და ამზადებდი მუსიკაში სიმღერებს ვასწავლდი ბავშვებს და სტიგმა როცა ქმარმა დამარტყა ისე ძლიერად, რომ იმის მერე გავგიზდი და ფსიქიატრიაში წამოყვანეს და მიყავი ბედიანის ფსიქიატრიაში 6 თვე. და უკვე ჩამოვედი იქიდან, ყველანი სხვანაირად მიყურებდნენ. 10 წელი უმუშევარი ვიყავი და კიდევ ხელახალი გადამზადებისთვის მიბრძოლე, იმიტომ რომ თუ ერთხელ წამოუჩექეო, ისე გაგრძელებს ცხოვრება, როგორ დიდებული კინაბაცაო და თუ არ იმოძრავე, თუ არ იმოქმედე, თუ რამე შეცდომებზე არ ისწავლე, ქცევის ნორმები არ დახვეწე, არ განვითარდე, თუ ამის შესაძლებლობას ორგანიზმი გაძლევს, ხო? დაიჟანგები რა უბრალოდ.